თბილისი ვენეციის კომისიის თავმჯდომარეს მასპინძლობს ჯანი ბუკიკიო საქართველოს ხელისუფლებას საკონსტიტუციო ცვლილებებზე საკუთარ რეკომენდაციებს აძლევს. სტუმრის პოზიცია უკვე ცნობილია. პარლამენტი უნდა იყოს იმ ქალაქში, სადაც აღმასრულებელი ხელისუფლება. თბილისიდან გამგზავრებამდე კომისიის ხელმძღვანელი კიდევ ერთ რჩევას ტოვებს. საერთო სასამართლოების შესახებ პროექტი ვენეციის კომისიის განხილვამდე არ დაამტკიცო. ვიზიტის პირველი დღე კონკრეტული შეთანხმებითაც დასრულდა. საქართველოს პარლამენტში შესულ საკანონმდებლო ინიციატივების განსახილველად ვენეციის კომისია მუდმივ წარმომადგენელს გამოყოფს. მოსალოდნელი საკონსტიტუციო ცვლილებების საერთო სასამართლო შესახებ კანონ პროექტი და ამნისტიის შესახებ კანონი. ეს ის საკითხებია, რომელიც ვენეციის კომისიის პრეზიდენტმა ჯანი ბუკიკიომ ქართველ პოლიტიკოსებთან განიხილა. გადაცემა პოლიტპეტრში საუბრისას ბუკიკიომ სამხრეთ აფრიკის გარდა ვერ გაიხსენა ქვეყანა, სადაც საკანონმდებლო და აღმასრულებელი ორგანო სხვადასხვა ქალაქში იქნებოდა. მისთვის საგანგაშო არც პრეზიდენტის უფლებამოსილების შესახებ ცვლილებაა. ვენეციის კომისიის ხელმძღვანელმა პარლამენტის თავმჯდომარისგან საერთო სასამართლოების შესახებ კანონ პროექტის კომისიის რეკომენდაციამდე შეჩერების პირობა უკვე მიიღო. ჩვენ გაცხადებული გვაქვს, რომ პირველი მოსმენით მიღებული კანონ პროექტის განხილვა ვენეციის კომისიასთან ურთიერთობის პროცესიდან გამომდინარე გვაქვს შეჩერებული, ასე რომ დაველოდებით ჩვენ ექსპერტების ჩამოსვლას მომავალ კვირაში, ნახავთ რა კითხვები აქვთ, რა შენიშვნები აქვთ და ასე მივიღებთ გადაწყვეტილებებს. ბუკიკიოსთან შეხვედრა ნაყოფიერი აღმოჩნდა საპარლამენტო უმცირესობისთვის. დავით ბაქრაძემ პარლამენტის თბილისში გადმოტანაზე ვენეციის კომისიის ხელმძღვანელის მოსაზრება შეფასების გარეშე დატოვა. თუმცა ვრცლადისაუბრა იმაზე, თუ როგორ მიიღო ხელისუფლებამ ამნისტიის შესახებ კანონი, სანამ ამ საკითხზე კომისიის რეკომენდაცია გახდებოდა ცნობილი. ჩვენ ვისაუბრეთ იმ კანონებზე, რომელიც დღეს განიხილება, ეს არის კანონები სასამართლოს შესახებ, ეს არის ამნისტია, სადაც ვენეციის კომისია ითხოვდა მათი პოზიციისთვის დაცდას, რაც საქართველოს პარლამენტმა და უმრავლესობამ სამწუხაროდ არ გააკეთა. ბაქრაძისგან განსხვავებით იუსტიციის მინისტრი კომისიის რეკომენდაციამდე ამნისტიის კანონის მიღებას მიესალმება. მე არ წუხარ იმაზე, რომ არაერთი ამნისტირებული პატიმარი უკვე დაუბრუნდა თავის ოჯახს მანამ, სანამ ვენეციის კომისია რაიმე დასკვნას გამოაქვეყნებდა მათთან დაკავშირებით. საპარლამენტო უმრავლესობა კი აცხადებს, რომ პარლამენტის საკანონმდებლო ინიციატივებთან დაკავშირებით ვენეციის კომისია მუდმივ წარმომადგენელს გამოყოფს. ზაქარია კუცნაშვილის ინფორმაციით, უმრავლესობამ დეტალურად განუმარტა ვენეციის კომისიის პრეზიდენტს, რატომ ვერ დაელოდნენ კომისიის რეკომენდაციებს ამნისტიის შესახებ კანონის მიღების დროს. ბატონ ჯანის პოზიცია, რომ შეწყალებით შეიძლება მოხდარიყო ეს, ჩვენ მარტივად განუმარდეთ, რომ შეწყალებით ეს ვერ მოხდებოდა იმ მარტივ მიზეზ გამო, რომ ჩვენი კონსტიტუციის მიხედვით შეწყალების უფლება მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტს. საქართველოს პრეზიდენტი არასდროს არ მოაწერდა ხელს იმას, რომ მას ყავდა პოლიტპატიმრები. ვენეციის კომისიის პრეზიდენტს დღესვე საქართველოს პრეზიდენტმა ყვარელში უმასპინძლა. საუბრის თემა ამჯერადაც საკონსტიტუციო ცვლილებებს შეეხებოდა. დღის ბოლოს ჯანი ბუკიკიო უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარესაც შეხვდა. დღესვე ცნობილი ხდება, რომ ვენეციის კომისიის ექსპერტები მომავალ კვირას თბილისში ჩამოვლენ. მათი პირველი დასკვნა კი 8 მარტს გახდება ცნობილი.